ესა მერი. ქალაქის მერი. აბა მერი და გალავა ერთია ეცა? ჰა? აი ამის წინ რო იყო ისა ეს პატარა ვაი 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 ჰა? ეს რა იყო კაცო, რა. ძალიან პატარა რამე იყო, მაგრამ მოვიდა სულ ქართლის დედა გვიდირა. ეხლა სტრასბურგშია, სტრასბურგის დედას ტიროციკა. კარგია, სუჩი, კარგია რო ესა. ამერიკაში რამე არ გაუშვეს ეგა თორე. იქ რო დაინახამდა ის ამერიკის დედა რო დგას კაცო. იტყოდა ეგ დედი თქვენის ხელში როა, ეგ ჩირაღდანი კი არ არის. აი, პრაშჩაი მერე გრანტები, გრინ ქარდები, ემიგრანტები თუ აი. აი, გიждები სუში, გიждები ის მაინც როგორაც თქვა რომ ეგ ქართლის დედას გავარით ხელებში რო ხმალი აქვს, სულ მეჭინია გავარით რამე არ მამაჭრას, აი. რათა შვილო, რად გეშინიან კაცო რა. ეს ქართლის დედა ივა კუსანოვი ხო არ არის? კუსანოვი რამე ძალიან საშიში ვინმეა, აი ეს არის რა. მაგარ სეკვესტრებს აკეთებს ეგა. თუ შენ მაგასთან რო შადის კაცი, წკლუმ გამოდის ქალი. ეხლა საცხანი მაგ კაცის ცოლი, ჰა? მაგებზე ეხლა სერიალები გადაუღიათ ეგ სასოწარკვეთილი დიასახლისები და ასოწარკვეთილი მამასახლისები, აი. კაცო რა. შენი ნაყიდი ბილეთია შვილო, სულ მარტო შენ უნდა იჯდე, გავარი. მე ეს გოგოები სუში, გოგოები გიждები გეუნები რა, ჰა? ქუჩაში დადიან როგორც პლაჟზე, აი. ვერ გაიგებ, აი ვერ გაიგებ რა, რო ეს ჯერ არ ჩაუცვია თუ უშე გახდილია ეგა. მოდის კაცო, მოდის და ეს ჭიპი რამე გამოუყვია აქა და ზეცუ ის როა, რა ქვიან მაგასა? რა ქვიან ეს საყურეები ჩამოუკიდრია. ჰა, ვეუბნები შვილო დაფიქრდი. ხვიან საყურეს, ნაჩეთ ყურზე უნდა იყოს კაცო რა, ჭიპზე რა უნდა მაგათა, რა. საჭიპე ხო არ არის ესა? ჰა. ადრე კაცო, ადრე ქალს რო კოჭი რამე უჩანდა, უშე ძალიან სირცხვილი იყო კაცო.